ალო. რიტა შენა ხარ? ხო. ხო და შენ მოგიტყნა შენ დედისტრას რა. რაო? რაც ამაიყვანე წუხელს? ა? რაც ამაიყვანე წუხელს? ვი? რა მიხვალი კაზინოში? Хотела дай пришла, შენ რა ტრაკი საქმეა ვერ გავიგე. რა ტრაკი საქმეა, სადაც აგნახავ დედას რომ მოგიტყნა მერე ხო გაიგებ? Витя, я ее взяла сюда привела, не пизди много, не бойся, не изменяла она тебе. შეხალეო გითხარი არ მიღვიდე მე. А? რა მიხველი? Я сказала, я вечером приеду в город. რა უთხარი? როცა წახვედით თქვენ. მერე? ხო გითხარი მე შენ რომ მოვალ. მერე რო ეთქვი? ხო და მოვედი და რაც მიხველი, რაც მაატყვე, რაც წამაიყვანე შეკარგებო ტყი. რაც წამაიყვანე, я одна не хотела идти. Всё, и приехала, Аню забрала. აი, გაგაადნავებ, შენ მოგიტყნა დედის რა გნახ. კაი, ხო დაწყნარდი კაცო. აი, გნახავ და მერე დაგაწყნარე, მოგიტყნა დედის რო. А я тебя не увижу, ля-ля-ля-ля-ля-ля. ო კარგი, თუ ნუ უვიჟუ და განახე. ეხლა სადა ხართ? რა არის შენი კარგი ცნობა?